მანანა ჩიტიშვილი, პაპის ნათქვამი. წყაროზე ვიყავი. ლაფანი დავალდე. წერილს კითხულობდა მარტიან თლელაო. რაც ქალაქს წავედი, ბალღი იწერება, სულ ყველა მენატრება. ყველაო. ჭედლიანთ გოგოც ეგრე იწერება. მახარეს ბიჭიც წიპრუა გენა. გვაგონდებაო, გვენატრებაო. რა კარგები ყოფილან, უყურე შენა. ვითომ და დარდით არ არიან, მაგათ გულზე ბოღმა არ დაგორდება. აბა, ებარი მააგონდეთ. აბა, ეთოხი მააგონდეთ. აბა, ეცელი მააგონდეთ სულ რომ ყვავილები აგონდებათ. სოფლური პურის სუნი ენატრებათ. განა ის მზეში რომ ყადას მკიან, სხვისი მამკილი და გამამცხვარი, ჰო, რატო არა, კარგი კია. ვენახი, მარტო ღვინო თუ გქონიათ, ქვევრში ჩასხმული რომ მაიხმარონ, საქმე იქით იყოს, აბა სადონ, დღეში თითოჯერ ვაზებთან მაიხარონ. ბალახს ნატრულობენ, თითქო იმისაა, ზედ გაიშხლართო და მაისვენო. ბალახი არ იყო, მთიდან რომ მაგქონდა, ვანოს დაეცა და დაიტანა, აბა ის ბალახიც გაიხსენო. ბებერი ხარისა, რქანიცა ხნავენო. იმიტომ თუა, სოფლებს რომ ჩვენ გვანდობენ, ვაზი გადახმაო, კერა გადაქრაო, გაზეთში ლამაზად ხომ დარდობენ, მაგრა იყავითო. იქიდან გვარიგებენ, რამდენი სიტყვებია, რა გოდება. ხვალ აი ახოებს, ვინ გაიტეხს თორე? ხვალ აი ნაფუძრებს, ვინ დაითეს თორე? განჩენ ძაღლები, მარტო ყვავილები აგონდებათ.